ხედვა მიზანი და ამოცანები პროექტის საბაზისო ნაწილებია. მნიშვნელოვანია, რომ ხედვა იყოს ნათელი, კაფიო. მიზანი რეალისტური, ამოცანები კი მიღწევადი და გაზომვადი. ნათლად ჩამოყალიბებული ხედვა, მიზანი და ამოცანები გვეხმარება ეფექტურად წარმართოთ, ვაკონტროლოთ და შევაფასოთ ჩვენი პროექტი. ხედვა არის პროექტის მთავარი იდეა. ის შესაბამისობაში უნდა იყოს სათემო და ორგანიზაციულ სტრატეგიულ გეგმასთან. როგორც წესი, ხედვა პროექტის დაწყებამდე ყალიბდება და განსაზღვრავს პროექტის ძირითად მიმართულებას. პროექტის ხედვა ორიენტირებულია სასურველ მომავალზე და მოტივაციურია. კარგად ჩამოყალიბებული ხედვა ლაკონური და შეძლებისდაგვარად უნიკალურია. მაგალითად, ჭკვიანი კლუბის პროექტის ხედვაა: ჭკვიანი კლუბი ახალი ცოდნის და უნარების შეძენის, განვითარების და თანამშრომლობის სივრცე თემის წევრთა ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებისთვის. ხედვის განსაზღვრის შემდეგ შევიმუშავებთ პროექტის მიზნებს. წარმოვიდგინეთ, რომ ჭკვიანი კლუბის პროექტი უკვე დასრულდა. შემაჯამებელ შეხვედრას, სადაც შედეგებს წარმოადგენთ თემის წევრები, დონორი ორგანიზაციების, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და სხვა ჩართული მხარეები ესწრებიან. ან წარმოიდგინეთ, რომ წერთ საგაზეთო სტატიას პროექტის შედეგებზე. პროექტის მიზანი სწორედ სასურველი შედეგების მიხედვით უნდა განსაზღვროთ, რადგან პროექტის მიზანი პროექტის განხორციელების შედეგად გამოწვეულ სასურველ გრძელვადიან ცვლილებას ასახავს. მაგალითად, ჭკვიანი კლუბის პროექტის ერთ-ერთი მიზანია სამწლიანი პროექტის განხორციელების ბოლოს თემში 5%-ით გაიზრდება დასაქმების მაჩვენებელი, გაუმჯობესებული უნარების და გლობალური საინფორმაციო რესურსების გამოყენებით. ყველა პროექტს ერთი მიზანი მაინც აუცილებლად უნდა ჰქონდეს. დიდ მასშტაბიან პროექტებს, როგორც წესი, რამდენიმე მიზანი აქვს. გასათვალისწინებელია, მიზანი არ განსაზღვრავს ცვლილების მიღწევის კონკრეტულ გზებს. მიზნამდე მისვლისთვის საჭიროა განსაზღვროთ ამოცანები. ამოცანები გამომდინარეობს პროექტის მიზნიდან. ამოცანები მიზნის მისაღწევად საჭირო კონკრეტული და დეტალური ქმედითი ღონისძიებებია, რომლებიც SMART კონცეფციას ეფუძნება. SMART არის სპეციფიკური, გაზომვადი, მიღწევადი, რეალისტური და დროში განსაზღვრული. სპეციფიკური, კონკრეტული, პასუხობს კითხვებს რა, ვინ, სად, როდის, ვის მიერ. გაზომვადი. ამოცანა უნდა შეიცავდეს ისეთ რაოდენობრივ ან ხარისხობრივ მაჩვენებლებს, რომელთა გაზომვა და დათვლა იოლია. მიღწევადი. ამოცანის შესრულება შესაძლებელია გუნდის ან ორგანიზაციის რესურსების და დროის გათვალისწინებით. რეალისტური ან რელევანტური. რამდენად შეესაბამება ამოცანა მიზანს, რამდენად კარგი გზაა ამოცანა მიზნის მისაღწევად. დროში განსაზღვრული. არის თუ არა ამოცანის შესრულება დროში განსაზღვრული? ვიცით თუ არა, როდის უნდა ველოდოთ შედეგს? ამოცანების განსაზღვრისას პასუხი უნდა გაეცეს კითხვებს: რომელ სამიზნე ჯგუფს ეხება ცვლილება და რა მასშტაბით? რა ქმედება ან ცვლილებაა საჭირო ამოცანების საშუალებით მიზნის მისაღწევად? როდის მოხდება სასურველი ცვლილება? მაგალითად, ჭკვიანი კლუბის პროექტით განსაზღვრული პირველი მიზნის მისაღწევი ამოცანებია: პროექტის განხორციელების პირველ წელს თემში მცხოვრები 20 ახალგაზრდა დამოუკიდებლად ჩაერთვება ადგილობრივ და საერთაშორისო დისტანციურ ტრენინგებში. პროექტის განხორციელების მეორე წელს თემში მცხოვრები 10 ახალგაზრდა ინტერნეტსაძიებო სისტემის გამოყენებას შეასწავლის 50 მოსწავლეს და 50 ზრდასრულ პირს თემში. პროექტით დასახული თითოეული მიზნის მისაღწევად სულ მცირე ორი ამოცანა მაინც უნდა იყოს განსაზღვრული,